მაქვს დიდი ყურები. გარანტირებულად მესმის ყველაფერი და კარგად რომ მესმის, მერე ჭკვიანური აზრები მომდის. ძალიან გაბრაზებული და განრისხებული ვარ. ლა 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 ლა. ნახე ესენი როგორ ერთობიან. მე კიდევ სესხი არ მომცეს. გალიაში ჩამსვებს და ჯანდაბაში გამიშვეს. მერე ჯანდაბის იქეთაც. გეფიცებით. ისეთ დღეში ჩაგაგდებთ, რომ მთელი ცხოვრება სოციალურ შემწეობაზე იყოთ. გამარჯობა, გამარჯობა ბზუკუ. დახმარება ხომ არ გჭირდება? იცი რა, აი გუშინ საღამოს ჩემს თაფლსაცავში შევედი, დავათვალიერე და ძალიან ბევრი თაფლი დაგროვებულა. მერე რას ფიქრობ? რას და მინდა ყველას დავურიგო, ვინც თაფლს მიირთმევს და უყვარს. დიდებული იდეაა, მაგრამ ნეტა ვის უყვარს თაფლი? დათუჩას, კიდევ ზღარბუნიას. პეპლეს! მართალი ხარ! ჩვენც გვიყვარს თაფლი! მე მგონი არ ესმით, მიდი კაცი არა ხარ დაუკვირე. სირცხვილია ყვირილი. როგორ შეიძლება? მაშინ ჩადი და გამოელაპარაკე. კარგი, კარგი, ჩავდივარ. ჩვენც გვიყვარს თაფლი! გამარჯობა პატივცემულო. გავიგეთ რომ თაფლს არიგებთ. ჩვენ ჭიანჭველებს ძალიან გვიყვარს თაფლი და თუ შეიძლება გაითვალისწინეთ ჩვენი დამოკიდებულება ამ მშვენიერი საქვევი პროდუქტის მიმართ. რა თქმა უნდა გავითვალისწინებთ. უღრმესი მადლობა. კარგად ბრძანებოდეთ. თაფლი როგორ უნდა დაარიგო? აი, თაფლი როგორ უნდა დავარიგოთ, ეს შენ უნდა მოიფიქრო. კარგი, მოვიფიქრებ. წარმატებები! რა რომანტიკულია თაფლის დარიგება და ჩუქება. ლოკოკინა პოეზიის მუზა მეწვია. ბაწაწუნა ლოკოკინა, მოვიფიქროთ რამეო. ბზუკუ არის კეთილი და აქვს ბევრი საქმეო. დათუჩასაც შევუაროთ, ახლოს არის აქვეო. მერე ციყვი ვინახულოთ, მივალთ მასთან მალეო. აღფრთოვანებული ვარ შენი ნიჭითა და შესაძლებლობებით. ახლა ეს ლექსი სიმღერად გადავაქციოთ. მობრძანდებიან. მალე გნახავთ გაჭირვებულ მდგომარეობაში. ისე გაგიხდით საქმეს, მთელი ცხოვრება ჩემს ბუნაკს ალაგებდეთ. <laughs> გამარჯობა. როგორ ბრძანდეით? მადლობთ, გადასარევად. ისეთ კარგ ხასიათზე ვარ, ვერც კი წარმოიდგენთ. რატომ ხარ კარგ ხასიათზე? რამე ახალი ტყუილი მოიფიქრე? ჩემს ბუნაკში ევრორემონტი გავაკეთე. მართლა? საინტერესოა. შემიძლია დაგპატიჟოთ და დაგათვალიერებინოთ. მართლა? დიდი სიამოვნებით. მუსიკა იქნება? რა თქმა უნდა, მუსიკაც იქნება, ალაფუშეტიც და ჩემს ულამაზეს კედლებს ამშვენებენ მაჩვი პიკას და ცალყურა ვეფხვის ნახატები. ფული სად იშოვე? ჩემს აპარტამენტებთან არც ისე შორს ვართ. სანამ მივალთ, გზაში გაგათვიცნობიერებთ. აბა, გაგვათვიცნობიერე პატივცემულო მელავ? სესხი ავიღე ტყუილი ბანკიდან და ჩინებული რემონტი გავაკეთე. ასე ეფექტურად როგორ შეფუთე შენი ტყუილები, ფული რომ მოგცეს. ხომ იცი, ტყუილებს და მე როგორ გვესმის ერთმანეთის. უაუ, ზღაპრული გარემოა. გამოსახულება ქმნის მაგიურ ან ჯადოსნურ სამყაროს. ოქროსფერი ბაფთა, მოხდენილი დროშები და კლასიკური ორნამენტებით გაფორმებული კარი მიანიშნებს დეტალიზებულ, მხატვრულ სტილზე. შიგნით უფრო გასაოცარი დიზაინია. მობრძანდით, დაათვალიერეთ და ისიამოვნეთ. რაღაც არ მომწონს ეს ამბავი. მართალი ხარ, ლოკოკინა, მე მგონი ისევ მახეს გვიგებს. რას ფიქრობ? რამე მოიფიქრე. უკვე მოვიფიქრე. ბედნიერი იყოს თქვენი ფეხი ჩემს აპარტამენტებში. პატივცემულო მელავ, ჩვენ ძალიან უხერხულად ვგრძნობთ თავს. ჩვენი ტრადიციული წესების თანახმად, ხელცარიელი სტუმრობა მიუღებელია. <laughs> რას ამბობთ? გთხოვთ, არ შეწუხდეთ. თქვენც ძალიან კარგი საჩუქრები ხართ. ჩვენ ძალიან გვინდა, რომ შესაფერისი საჩუქარი მოგართვათ. ახლა წავალთ და საღამოს ძალიან მნიშვნელოვან და პრაქტიკაში გამოსაყენებელ საჩუქარს გივოძებთ. პირდაპირ, ახლა მარჯვნივ, ახლა ისევ პირდაპირ. ეს მართლა სწრაფია. პირდაპირ, ახლა მარჯვნივ, ახლა ისევ პირდაპირ, პირდაპირ. დიდებული საჩუქარი. აი ეს ჩვენგან პატივცემულო მელავ. შეგიძლიათ ყველა ვალი გაისტუმროთ. აი აქ უნდა შებრძანდეთ, მერე კარი დაკეტოთ და ღილაკებს დააჭიროთ. ეს როგორ? მერე რა მოხდება? მერე თიც რომ ღილაკებს დააჭერ, ფული ჩამოცვივდება და ვალებსაც გაისტუმრებ. და ძალიან ბედნიერი იქნები. ოი, საოცრებაო! ასეთ ორიგინალურ საჩუქარს ნამდვილად არ ველოდი. მელა, ეს შენი ადგილია. კი, ახლავე. რა კაგია! ყველაფერი მზადაა, კარს ვკეტავ. ესეც ასე. ჩაკეტილია. კურდღელო, აქ სიბნელეა, არაფერი ჩანს. დიდი ფული სიბნელეში კეთდება, მელა. არ მუშაობს. უი, აღარ მუშაობს? უი, ჯართი ყოფილა! გადაცდებია! აღარ მუშაობს! და გადასტოკდებია! რა გიხ ჯართი? ტონა 500! 500 რა? სტაფილო! ეს მანქანა ჯართია! აღარ მუშაობს? უი, ჯართი ყოფილა! გადაცდებია! აღარ მუშაობს! როგორ გაგვაცდინა იმ უსვინდისო მელამ? ფსუკუ სულ გადაგვავიწყა. არ რაუშავს. ხვალ დილიდან მივხედოთ მაგ საქმეს.